წარმომადგენლობის ხელმძღვანელი, რომელიც ქალბატონ ზიზიშა თოსუბთან ერთად შექმნეს თავად და თვითონვე ამოქმედებენ ამ ორგანიზაციას, ბათამიკია ორგანიზაციას, ჩემი ქვეყნის ასო. ხმარა აქვს მე? ანუ იგი ემსახურება ადამიანის უმთავრეს მოვალეობას, სიკეთე სიკეთისა წინ, უანგარობასა და მოყვასის სიყვარულს. 5 წელზე მეტია დავაარსე თანამოაზრე ქალთა გაერთიანება ბათ-ანი, რაც ერის ასურს ნიშნავს და 2014 წლიდან მას შემდეგ, რაც საქართველოს ქალთა საბჭოს ისრაელის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი გახლავართ, ეს ჩვენი ბათამიც თქვენი ერთი პატარა უჯრედია. დიდ პატივად მიმაჩნია ქალბატონ ზაირა დავარაშვილისა და ქალბატონ ქეთევან გაბრუაშვილის წამოწყება. ჩემი შეუერთდნენ ჩემი პროექტს გაიცანით თქვენი შვილები, რომელსაც აქ დიდი და მხურვალე გამოხმაურება აქვს.